ტელეკომპანია რუსთავი 2-ის გენერალური დირექტორის მოადგილემ ნინო შუბლაძემ ტელეკომპანია დატოვა. მივიღე გადაწყვეტილება, დროებით შევაჩერო ჩემი საქმიანობა მედია სივრცეში. ამ გადაწყვეტილებას არანაირი პოლიტიკური სარჩული არ აქვს და ძალიან ვთხოვ ყველას, არ აქციონეს პოლიტიკური სპეკულაციების თემად. ჩემი გადაწყვეტილების ერთადერთი მოტივაცია პირადი და ოჯახური მდგომარეობითაა ნაკარნახევი. ეს განცხადება ნინო შუბლაძემ Facebook-ის საკუთარ გვერდზე გამოაქვეყნა. რუსთავი 2-ის გენერალური დირექტორის მოადგილის და გადაცემა პოზიციის წამყვანის ტელევიზიიდან წასვლას საკანონმდებლო ორგანოში გამოეხმაურნენ. მაქვს განცდა პირადად, რომ ეს იყო ერთგვარი პროტესტი მისი მხრიდან. რა თქმა უნდა, ეს არ უკავშირდება ხელისუფლებას და ალბათ ამაზე თვითონ უნდა ისაუბროს, იმიტომ რომ ნებისმიერი ინტერპრეტაცია არ იქნება კორექტული ჩვენი მხრიდან. მე უბრალოდ მას ვიცნობ ძალიან დიდი ხანია, წლებია და ძალიან ვაფასებ მის პროფესიონალიზმს და არ გამიკვირდებოდა თუ მას ექნებოდა პროტესტი იმ მოვლენების მიმართ, რაც განვითარდა ბოლო დღეებში რუსთავი ორში. დღეს როგორც არასდროს მნიშვნელოვანია, რომ ის ინსტინქტები, რომელიც სახეზეა საქართველოს მთავრობის და ივანიშვილის მხრიდან, რომ მოახდინოს მონოპოლიზება როგორც პოლიტიკური სივრცის, ასევე ეკონომიკური სივრცის, ეს ინსტინქტები იქნეს შეჩერებული და ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, პრინციპული და მთავარი როლი ენიჭება დამოუკიდებელ მედიას საქართველოში.